მოგესალმებით მეგობრებო, როგორც იქნა გამოვიდა კარგი ამინდი მარკირებისთვის და როგორც შეგპირდით დღევანდელ ვიდეოში ჩვენ გავაკეთებთ მარკირების სულფასოვან ვიდეოს. ეს იქნება რიგით მესამე ვიდეო და ამით დავხუროთ ჩვენ მარკირების თემას და თუ რაიმე კითხვები გექნებათ ამ ვიდეოების ნახვის შემდეგ მოგწერთ კომენტარებში და ჩვენ მაქსიმალურად შევასწრებით რომ უპასუხოთ თქვენ კითხვებს. დღეს მარკირების ვიდეოში ასაწერად დაგვეხმარება დათო ალექსი და დათო აკოლაშვილი. ეს მეთოდი თავის დროზე დათო ალექსიძემ გვასწავლა ჩვენ ყველას ქართულ კარფიშერებს და შესაბამისად დიდი პატივია რომ მან ეს თვითონ ლაივში აგვიხსნას და ვისაც არ გინახავთ ეს მეთოდი თქვენც რომ ნახოთ. მოკლედ წავედით. მოკლედ მეგობრებო, იმის მერე რაც დავდეთ ვიდეო როგორ ავარწყოთ მარკერის ჯოხი, აი ზუსტად იგივე ანალოგი გვაქვს აწყობილი და ეხა გამოსული ვართ თბილისის ზღვაზე, პატარა ტბაზე ვართ გამოსული და უკვე პრაქტიკაში გაჩვენებთ როგორ მიმდინარეობს მარკირება და აგიხსნით ყველა დეტალს. დავიწყოთ. ვაკეთებთ სამ ძირითადად სამ სხივს თქვენი სვიმიდან აკვატორიის, აი შუაში ვიღებთ ერთ-ერთ მიმართულებას ვიღებთ ერთ-ერთ მაგალითად აი ხე, შეგვიძლია ვიღოთ აი სახლი დგას იქა და იმ მიმართულებით ვისვრით, შემდეგ მეორე მიმართულებას ვიღებთ, შემდეგ მესამე მიმართულებას. მოკლედ დავიწყოთ და ვისვროთ ერთი სხივი შუაში. ყოველთვის ჯობია თავიდან ძალიან შორს არ ისროლოთ, იმიტომ რომ იქნება ახლოსში, ანუ კომფორტულ დისტანციაზე ვიპოვოთ კარგი ადგილები, მით უმეტესაც სათევზაოთა ხართ, ნუ ტურნირზე ცოტა რთულდება და შორს გვიწევს ხოლმე სროლა. Ну დავიწყოთ. ეხა მე ვისვრი იმ ადგილიდან, სადაც იდგება როდპოდი, იმიტომ რომ შემდეგ დისტანციის ათვლა იქნება ხოლმე აი როდპოდი, სადაც კოჭები მდებარეობს აი იმ ადგილიდან. დავითი მეხმარება მე დგას მანძილზომთან და ჩაიწერს მონაცემებს მარკირების რუკაზე. დავიწყოთ. თავიდან ცოტა წამოუწიოთ თუ შეიძლება ჩაერჭო შლამი იყოს და ეხა ჩვენ გვჭირდება სამი მონაცემი: დისტანცია, სიღრმე და ფსკერის მდგომარეობა. რო გავიგოთ დისტანცია, ჩვენი მარკერი უნდა ამოუწიოთ ზევით. აი არა მოდის ეტყობა ან ბალახიან რაღაცა უშლის. ცოტა გავამოძრაოთ ოდნა და დავიწყოთ. არა მოდის. აი დაიწყო ამოსვლა. შეიძლება იქ ან ბალახი იყო, ან შლამში იყო ჩარჭობილი თვითონ მარკერი. ეხა დავიწყებთ ჩვენ მარკერის ამოყვანას. აი ეს არის 0, ესე ვთქვათ, საიდანაც ანათვალს ვიღებთ. შემდეგ აგიხსნით ყველაფერს. დევს. დავით მე ესეც ვთქვათ, რომ 15-იანი რულეტკა და 0 და რაღაც. კი, კი. აი ხა ჯერ ამოვიდეს მარკერი. თქვა საკმაოდ სიღრმე არის ეთქვა. მაგე? ამოვიდე, ხო? ეხა ამოვიდა მარკერი და დავითი მანძილზომით, ლაზერული მანძილზომით ნახავს რამდენი მეტრი არის მარკერამდე. პირველი რასაც ზომავთ არის დისტანცია. 119 მეტრი. დავითი იღებს რუკაზე, დაიტანს 119 მეტრას და ეხლა რო გავიგოთ რამ სიღრმე არის, რას ვაკეთებთ. ეხლა ჩვენ გვაქვს მანძილის ზომი, ეს დაახლოებით 7 მეტრაზეა გაკეთებული, სადაც დაბალი ეწყალია მაგალითად დებედა და ეგეთი პატარა ტბები, უფრო ნაკლებს ვაკეთებთ, არ არის საჭირო. ნუ ზღვა ყოველთვის
სიღრმეებით გამოირჩევა და ეხლა რას ვაკეთებთ? ეს არის განოლებული მარკერი, ამოსულია გრუზიდან, ამოსულია წყლის ზედაპირზე და ვიწყებთ მარკერის ჩაძირვას, ესე ვთქვათ, და წამოვიყვანთ სიმძიმისკენ. და როგორც კი სიმძიმესთან მივა, ხო ვიგრძნობთ. აი, მივიდა. ეს არის 4.30. 4.30, ამას დავამატოთ 50 სანტიმეტრი, თვითონ მარკერი და აი ეს ატვოჩიქს რო ვეძახით, რამდენი? 4.80. 4.80, ანუ რა 18 მეტრზე გვაქვს 4.80. შემდეგი ნაბიჯი რა არის? დავითიც და აქ ეს ისა და იდებს უსვავს წერტილს მაგ კვეთაზე. დისტანციის და სიღრმის კვეთაზე. შემდეგი ჩვენ მარკერი ჩაყვანილი ყავს ახლა ისევ სიმძიმესთან და გამოვატარებთ ჯოხს. და ვნახავთ ფსკერის მდგომარეობას. ნუ ახლა აქ შლამია და სირბილე იგრძნობა, არ უკაკუნებს ისე ვთქვათ. ახლოებით ესე 5 მეტრაზე გამოვწია ახლა მე, შეიძლება თუ საინტერესო ადგილია 3 მეტრაზე აკეთოთ ხოლმე ეგა და მე ესეთ რაღაცას ვაკეთებ ხოლმე, როცა საინტერესო ადგილია და უკაკუნებს პლუს უსავ ხოლმე ქვეშ იმ წერტილთან. თუ შლამია 1-0 დაბალი შლამია 1-0 უკეთებ. თუ ღრმა შლამია ძალიან იძირება სიმძიმე 2-3-0-იანს უკეთებ. 1-0 დაუსვი. შემდეგი. ეხლა ჩვენ გამოვწიეთ ეს დაახლოებით 5 მეტრაზე და ისე ვიწყებთ მარკერის ამოყვანას. აი ესე დავდოთ, უფრო კომფორტულია. მაინც ნოლთან უნდა მივიტანოს ჯოხი. ვარ მოვიდა. არა. აღარ მიახდა იმიტომ. შეიძლება ბალახიც იყოს. აი ამოვიდა. ცოტა მოუჭიმავთ ისე რომ კარგად იდგეს მარკერი, რომ ზუსტად გავზომოთ სიღრმე. შემდეგ 114 მეტრი. ეხლა ვიგი ვაკეთებთ იგივე მოქმედებას და ვიწყებთ მარკერის ჩაძირვას სიმძიმემდე, რომ გავიგოთ სიღრმე. აი ჩადის. აი იგივე 4 და 50. ფსკერის მდგომარეობა მომახსენეთ ბატონო დავით. აი აქ რაღაცა საწინააღმდეგობა იგრძნობა. აი აქ უკეთესი ფსკერია და შეგიძლიათ ერთი პლუსი დაუსვათ. შემდეგ იგივე მოქმედება. წავედით. ამოყავს ისევ ზევით. აი ამოვიდა. მოუჭიმავთ წნულს ისე იმ დონეზე, რომ თავი ამოწიოს მარკერმა, რომ მაქსიმალურად ზუსტად გავიგოთ შემდეგი სიღრმე. დაველოდოთ 109 მეტრი. ისე ჩავძირავთ. აი ისე იგივე სიღრმე არის. ეხლა გამოვატარებთ სიმძიმეს. აფე ისევ ნოლიანი დაუწევთ, ცოტა შლამივით არის, თხელი შლამი არის. 1-0-იანი დაუწეროთ. და ისევ ამოვიყვანოთ მარკერის ზევით. როცა ქარია მაქსიმალურად ნელა ამოიყვანეთ მარკერი, რომ
ზედმეტი წნული არ დაიღოს კარმა, თორე ასე მოგატყუებთ იმაში, სიღრმის გაზომის დროს მოტყუდებით, ანუ აი დუგას რო ეძახით, ის რო არ იყოს პირდაპირ უნდა იყოს. დავით ამოსულია წამოაყენე. ო, 103 მეტრი. 103. ეხა ისე ვძირავთ. სიმძიმესთან მიყავს მარკერი ნელა. ნელა-ნელა რო არ გავაჩოჩოთ. სიმძიმე. კარგი. აი. დაფიქსირდა. 3.60, ანუ 4 და 20. კი. დიდი. ესე იგი 103 მეტრზე და 4.20 სიმძიმე. ძალიან საინტერესო სკერჩი. კი, აი ძალიან საინტერესო, აი რაღაც შეგვეწინააღმდეგა, ან შეიძლება როცა ამოდის ხოლმე სიღრმე, მაშინ გეწინააღმდეგება ხოლმე სიმძიმე, ან რაღაცა პატარა ამოწეულია. ა? 0-იც არის თქვის, ხო? 0, ხო, 0-სა და პლუს 2-ის არის. აი 2-ვეს დაუსვა. აი 2-ვე დაუსვია, კაი აზრი. უყურე, მე აქ უყურებ. მე უშჯე, მე უშჯე. 3 მეტრია. ყოველთვის ჯობია მარკირებაზე ბევრი დრო დაკარგოთ. სააჭო ადგილები გადაამოწმოთ ხოლმე, ვიდრე 3:72 საათი და რამდენიმე დღე გაურკვევა ადგილას იძგეთ და ითევზაოთ ხოლმე. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. კარგი. კარფიშინგში ერთ-ერთი პირველი არის გადამწყვეტი წარმატების არის სათევზაო ადგილის შერჩევა. სათევზაობთ. აი, მაგიტომ ვაკეთებთ ამას ახლა ყველაფერს. 97. 97 მეტრა. ახლა ნახოთ სიღრმე. აი და ფიქსი. ანუ 4.5. ხო. ახლა გამოვატაროთ ფსკერი ნახოთ. აი წამოედო ეთქონა. აქ ცოტა ღრმა შლამია, ცოტა შედარებით. 0-ია, ხო. აი ამოვით. ისევ ჩავძიროთ. აი. და 50, ანუ 4 მეტრი გვაქვს. ხო, ანუ შემცირდა ხო სიღრმე? ანუ იმიტომ გაუჭირდა ამოსვლა, რომ აბა ეხა 4 მეტრი სიღრმე. აი, ეს ძალიან კაი ადგილი არის, ცოტა. ესაა. ეს ზევით ამოდის. ეს რაღაც და 7. სამი მეტრი, 3 მეტრი ნახევარი 87. აი მეგობრებო, იმიტომ გვიძალიანდებოდა ახლა სიმძიმე გამოწევის დროს, რომ ანუ სიმაღლეში წამოვედით. ანუ ბროკას რო ეძახიან, აი ბროკის ადგილზე ვართ. ნა ეს გრძელდება. სიღრმის არა ამოდის უბრალოდ ბროკა. ბროკა. არა, აქ არ არის მაღალი შლამი, კაი ადგილი არის. ანუ დავაპირე. სხვათვის კაი სათევზაო ადგილია. ხოლმე მე არა ერთებ ხოლმე. კი, მე ბოლოში ჯერ წერტილებს უსვამ და მე ვაერთებ. იმიტომ რომ წინასწარ არ უნდა შეერთო ხაზები, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ადგილი დაგაეჭოს და გადაამოწმოდეს სხვა ის იყოს და სულ დაასრულებ, მე უნდა გაატარო ხაზები. ესეთი ხა პასტით ვაგეც, მაგრამ ფანქარი ჯობია თუ რაღაცა წაშლი ხოლმე, თუ რამე შეგეშალა. კი, ფანქარი კარგია.
ანქარი კაია და შემდეგ ამოვიდა. ოთხმოცდაერთი. აბა ნახოთ სიღრმე. ო 2.83 და 40. 2.80-ა. 80-ა? ხო. ესე იგი 3.30. 91-ზე გვაქვს. 3.80. აბა ნახოთ ისევ. ო. აი, ხტუნაობს. ანუ კარგი არის ესეც, პლუსიანი ადგილია ესეც, კი. ვიყოფა. სხვათა შორის, ოდესაც სწორე, ეხა მე 5 მეტრას ვატარებ ხოლმე. როცა საინტერესო ადგილია, შეგიძლიათ 3 მეტრაზე შეამციროთ გატარება, რომ უფრო მეტი ზუსტი ინფორმაცია აიღოთ იმ ადგილიდან. როცა ერთა იგივე ფსკერია და მოდიხართ და არაფერი არ იცვლება, შეგიძლიათ თავისუფლად 5 მეტრა ატაროთ ხოლმე. აი ამოვიდა. ო 60. აა ეს არის 2.50. იგი 2.50. 75-ზე გვაქვს 3 მეტრი. უკაკუნებს. ძალიან კარგად უკაკუნებს. აი კაი ადგილია. ისევ ამოყავს ზევით. ამოსდაათი, ეხლა ვნახოთ სიღრმე 70 მეტრაზე. 2.30. 2.30, მიუმატოთ 50. 2.80. 2.80. ეხლა სიმძიმესთან ჩასულია, ვნახოთ ფსკერი. ძალიან კაი ფსკერია, უკაკუნებს. საერთოდ ეს კაკუნი კაი ნიშანი არის, იმიტომ რომ კაი პრეზენტაცია გაქვს, მე ჩაძირული არ არის შლამში და აღარც საკვები იძინება, აღარც მონტაჟი და კარგად ჩანს, ესე ვთქვათ რა და შლამი კიდე არსებობს ისეთი, რომელშიც ისეთი ნივთიერებებია, რომელშიც თევს აფრთხობს, ესე ვთქვა და თევზი იმ ადგილას არც იკვებება და არც ცხოვრობს. აი ამოვიდა. კი, ბალახი შეგზებებზე ხარ რა ვთქვა, ოდესაც ღრმა შლამია. როგორ გავიგოთ თხელი შლამისგან, ანუ რაღაც ადგილებში ხშირად უნდა გავაჩეროთ ხოლმე სიმძიმე და დავაცადოთ ჩაძირვა, იმიტომ რომ თუ ჩქარა გამოვატარეთ სიმძიმე ამ შლამში ვერ ასწრებს ჩაძირვას და ახტება ხოლმე რა. და მე შენ ტყულდები, როცა მე ჩოლებრი ჯოხი გაქვს ჩაგდებული და იცი რომ იქ არ არის ღრმა შლამი და ამოიღო და თავიან გადააგდო, გიჭერს ხოლმე ამოწევა, იმიტომ რომ ის მე იძირება და ეგ სერიოზული პრობლემაა. ბალახთან ძირითადად სიმძიმე ჩერდება, რომ ქაჩავ და მარკერი აღარ ამოდის ხოლმე, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ბალახში იჭედება თვითონ მარკერი და ამოსვლის საშუალებას არ აძლევს. ეგ ადგილის კარგად ითვლება, იმიტომ რომ საზღვარი, სადაც ბალახი იწყება, ეგეც კაი ადგილი არის. აი მოკაკუნებს რომ ვიზახით ხოლმე, ეს არის ფსკერი, რომელიც ცოტა მყარია, აი პრეზენტაცია საკეთებს, შენი საკვები კარგად ჩანს და კაი რეზულტატი იძლევა ხოლმე. ასევე არის ხოლმე, რომ აი მიდიები არის ხოლმე და ეს ლოკოკინები და ესეთ რაღაცები შეიძლება ხოლმე. ზღვაზეც ბევრია, სხვათაშორის დრესენა ქვია, მე მგონი თეთრები ბევრი მინახია, კობრი ჭამს მაგას და ეგეთი ადგილებიც უყვარს, ანუ ესეთი ადგილებია, სადაც კობრი იკვებება. შეგრძნებებზე კიდე ერთ რაღაცას დავამატებ, აი რომ მორჩები მარკირებას, ვიდეოზე გაჩვენე 2 მეტრა, ანუ 2.5-ია. ანუ მცირდება სიღრმე. როგორ გავიგოთ? ჯოხის გატარებისას აი ეს შეგრძნება, როგორ მივხვდეთ? რა არის? ამას რომ დავასრულებთ ახლა მარკირებას გაჩვენებთ. პრაქტიკულად როგორ უნდა შეამოწმოთ რა? რომ მივხვდეთ რასთან გაქვთ იქ საქმე? აი რა მოვიდა? რა მოვიდა ეს?
ამოვიდა. ორმოცდაჩვიდმეტი. ახლა ნახოთ 47-ზე სიღრმე რამდენია. 2 მეტრა ნახევარი. მოდი ფსკერი ვნახოთ. საერთოდ 50 მეტრამდე კი მოყვავს ხომ, იმიტომ რომ ღამე ახლო წერტილი კარგად მუშაობს, ანუ ინფორმაცია აუცილებელია ახლო წერტილზეც იყოს. ნუ ვიფიქრებთ რომ მაინდამაინც შორს შეიძლება მარტო რეზულტატის დადება. ძალიან ხშირად ღამე მუშაობს ახლო წერტილი. აბა დავით. დღეს გაგვიმართლა. კარი არ არის ზღვაზე, გადასარები ამიდია. რამდენია? 50 მეტრი. 50 მეტრი. ნახო, ნახო სიღრმე. ისე 2 მეტრი. Ну, ეხლა ამოვიღოთ ჯოხი. ეხლა რისი ჩვენება მინდა, თუ შეიძლება ზურას თხოვოთ, რომ ახლოს მოვიდეს. და როგორ გავიგოთ ჩვენ მარკერის სიმძიმით? ესეთი სიმძიმეა, რომელიც გამოტარების დროს ჩვენ მაქსიმალურად გზნობთ ფსკერის მდგომარეობას. და აი მაგალითად ახლა აქ რო დავიხედოთ, აი ამ ახლო ნაწილში არის კენჭები, იქით უკვე ცოტა ესეთი რბილი ადგილია, აქ რაღაცა ბალახიც არის და აი ესე ნაპირში ჩააგდეთ და აი ესე გამოატარეთ. აი ხვდებით, როცა უკაკუნებს როგორი ფსკერია, სადაც სირბილია და ასე შემდეგ. ეხა ცოტა იქით იქით არ არის ესეთი რბილი. აი აქ არის. საკმაოდ კაი ჯოხია, ეხა ეს პირველად ვისროლეთ, ახალი ჯოხია ფოქსის სპოდ მარკერის ჰორიზონ X5 S. ეს ეხა ჩამოგვიტანეს. ჯერ თბილისში არ არის და საკმაოდ კაი შეგრძნება აქ და ძალიან კაი გადმოცემა აქვს. აი ვიბრაცია აქვს, ესე ვთქვათ. აი როგორც კი რბილია გრძნობ. და ასე შემდეგ. აი მე რას ვიძახტი კიდე. როდესაც ღრმა შლამია, უნდა დააცადოთ ცოტა, რომ ჩაიძიროს თვითონ სიმძიმე და მერე გამოატაროთ, თორე როდესაც ჩქარა ატარებთ, ტყულდებით, ესე ვთქვათ რა. ძირითადი ეს არის. შემდეგ ხლა მივიდეთ რუკასთან. აუ, ხმელეცეც რა ხსნათ თვითონ მარკერის მექანიკა. ხო, მარკერის მექანიკა. ზოგს დაგიჭერ და რა აუ. ხო, აი დათო გაიწიქეთ. გაიწიქეთ, იქით გაიწიქეთ, კიდე გავჭიმოთ, ე. ჩავარდება ეს ჯოხი. ისა სიმძიმე. ჩვენ ვართ ნაპირზე, ხო? აა იქიდან დათო ფრიქციონს მოუშვებს და ტივტივა მარკერი იწყებს ამოსვლას, ხო? ეს. შემდეგ დაკეტავს და ჯოხს მიიტანს აი 0-თან, 0 სანტიმეტრთან და როგორც ვაკეთებდი ხოლმე ესე რომ წევდა, ესე იწყებს ჩამოსვლას მარკერი. როგორც კი მივა სიმძიმესთან, ჩვენ ჯოხის თავზე უზნობთ და დისტანცია უკვე ვიცით, როგორც ვაკეთებდით. შემდეგ სიმძიმესთან მიყვანილი გვაქვს მარკერი და შემდეგ ამ ადგილის შესწავლას ვაკეთებთ. აი ესე უბრალო გამოტარებით, 3 მეტრა, 5 მეტრა რო ვატარებთ ესე. და ამას სწავლობ. ამ ყველა ინფორმაციას, დისტანციას, სიღრმეს და ფსკერის მდგომარეობას რო დაიტანთ რუკაზე, ღებულობთ აი ესეთ სურათს. აი ნახეთ, შემდეგ ვიწყებთ ამის შეერთებას. შემდეგ ვიწყებთ ესეთ შეერთებას. და ღებულობთ აი ესეთ რელიეფს. ჩვენ დგევართ აქ ნაპირზე. აი, ჩვენ აქა ვართ. და ვიცით, რომ მაგალითად 100 მეტრაზე გვაქვს 4 მეტრა. გვაქვს კარგი ფსკერი. ვიცით, რომ კაი ფსკერი გვაქვს 115 მეტრაზე აგერ. 120-სა და აი ესეც კაი ადგილია, ეს ბროუკას რო ეძახიან არის, აი დაპლიუსებული ადგილებია 80 მეტრზე, აი ესეთი მუცელი
ასე რომ აი ეს ძალიან გვეხმარება. თუ სადმე ახლა აქ შეხვდებოდა ბალახი მაგალითად, ხო? აი ბალახის წინა მხარეს ძალიან კაი ადგილი თითულება. და აქედან გამომდინარე, ამ რუკიდან გამომდინარე, ღებულობ გადაწყვეტილებას. სად დაკვებო? და ჩვენ ახლა თევზაობთ 4 ჯოხით და სად 2 წერტილი სად გააკეთო დაკვების წერტილები და ის 4 ჯოხი სად დადო, ესე ვთქვათ რა, იქ საკვებში, საკვების გარეთ და ასე შემდეგ. იგი ეს არის ეს ერთი ვთქვათ სხივი. ესეც ვაკეთებთ 3-ს ან 4-ის საჭიროების მიხედვით სხივს და ფაქტიურად წინა ჩვენ წინა აკვატორია დეტალურად შესწავლილია. აი კარფიშინგში არის რამდენიმე ესეთი თქვა თევზის სივითარი და პირველ ადგილზე დგას ადგილი, სადაც შენ თევზაობ. ეხა ჩვენ როცა სათევზაოთ ვარ წამოსული, სადაც გინდა იქ დადგები, მაგრამ როცა ტურნირი გაქვს და შენ 20 მეტრიანი სვიმი გაქვს, აი ამ სვიმში მიიღო გადაწყვეტილება ძალიან რთულია რა. ამიტომ აქედან გამომდინარე კეთდება ესეთი დეტალური რუკები. მოკლედ დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დაგვილაიქეთ, რომ შემდეგი ვიდეოები ჩვენ რაღაცა ის კონდეს ინტერესი, რომ ანუ ხალხს აინტერესებს და ჩავწეროთ კიდე შემდეგ. ანუ ჩვენ ძალიან დიდი ინფორმაცია მოგვიგროვ და კიდე დიდი უფრო ინფორმაციას კიდე შევიძენთ და თქვენ ყველაფრის დაუფარავად, ესე ვთქვათ, მოგაწვდით და ამიტომ ველოდებით თქვენ რეაქციას. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ.